თბილისი საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსთან და საქართველოში ამერიკის სავაჭრო პალატასთან ერთად უკვე მეორე წელიწადია ბიზნეს კლიენტებს შესაძლებლობას აძლევს ამერიკაში საინვესტიციო სამიტში Select USA მიიღონ მონაწილეობა. პროექტის ფარგლებში შარშან TBC-ს პარტნიორი 12 კომპანიის 40 წარმომადგენელი გაემგზავრა სამიტზე. TBC-მ ამერიკის ბაზრით დაინტერესებულ პარტნიორ ბიზნესებს შეერთებული შტატების საელჩოს და AmCham-ის დახმარებით სამიტის შესახებ ინფორმაცია და სამიტზე მონაწილეობასთან დაკავშირებული შესაძლებლობები გაუზიარა. საინფორმაციო შეხვედრას საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი რობინ დანიგანიც დაესწრო. სამიტი Select USA შეერთებული შტატების ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ღონისძიებაა პირდაპირი უცხოური ინვესტიციების ხელშეწყობისთვის, ასევე ინვესტორების, კომპანიების, ეკონომიკური განვითარების ორგანიზაციებისა და ინდუსტრიების ექსპერტების დასაკავშირებლად. ყოველწლიური პლატფორმა ამერიკაში ბიზნესის დაწყებითა თუ გაფართოებით დაინტერესებული მონაწილეებისთვის ღირებული ინფორმაციებისა და კონტაქტების მიმოცვლის, ასევე ინვესტიციების მოზიდვის შესაძლებლობას ქმნის. წელს რიგით მე-11 სამიტი 11-14 მაისს მერილენდში, მერილენდის შტატში გაიმართება. ყველაფერი დანარჩენისთვის ამ თემასთან დაკავშირებით კიდევ რამდენიმე კომენტარი მოვისვენოთ. ჩვენი თანამშრომლობის ერთ-ერთი კარგი მაგალითი არის Select USA პროგრამა, სადაც ამერიკის საელჩოსთან და ამერიკის სავაჭრო პალატასთან ერთად ვმუშაობთ იმისათვის, რომ ქართულ კომპანიებს მიეცეს შესაძლებლობა გავიდნენ საქართველოს ფარგლებს გარეთ და ამერიკაში განახორციელონ და გაზარდონ მათი ბიზნეს საქმიანობები. გასულ წელს ძალიან წარმატებული იყო ეს პროგრამა, საქართველოს ჰყავდა ერთ-ერთი ყველაზე წარმომადგენლობითი დელეგაცია ამერიკაში და ჩვენ ვხედავთ, რომ წელსაც ინტერესი საკმაოდ დიდია და უფრო მეტი კომპანია არის დაინტერესებული Select USA-ში მონაწილეობით, რომელიც მაისში გაიმართება. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მეტი კომპანია შეძლეს გააფართოვოს თავისი საქმიანობა არა მარტო საქართველოში, არამედ საქართველოს ფარგლებს გარეთაც. მოხარული ვარ, რომ ქართულ კომპანიებთან Select USA-ის შესახებ საუბრის საშუალება მომეცა, რომელიც მაისში ვაშინგტონში ჩატარდება. ეს ამერიკის მთავრობის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ღონისძიებაა. ის ქართულ კომპანიებს საინვესტიციო შესაძლებლობებს გააცნობს და ხელს შეუწყობს ეკონომიკური კავშირების ჩამოყალიბებას. ჩემთვის, როგორც ელჩისთვის, ეკონომიკური კავშირების გაღრმავება საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი, იმიტომ რომ ეს ორმხრივად მოგებიანი საქმეა. მინდა მადლობა გადავუხადო TBC ბანკს დახმარებისთვის, ასევე ბიზნეს კომპანიების მოძიებისთვის.